ჩვენს დაგეგმილი ვენთებს ფაქტობრივად გაჩერებული ვიყავით. გაჩერებული რა პირველი ნაწილი განმიხილეთ, ხოლო როგორ შეიქმნა საფუძველი საფრანგეთის დიდი რევოლუციის და დღეს უშუალოდ მივყვებით მეორე ნაწილს განვიხილავთ. და ეს ნაწილი არის საფრანგეთის დიდი რევოლუცია, ძველი რეჟიმი, მისი კრიზისი და აგონია, ხო? Ну, эс, როგორც თქვენს ციკში წერია, ისევე დავასათაურე, რამე არა ოპტი სხვა ვერსია აღარ მომფიქრებია. მარტივ იმისახვედი რომ ყოფილიყო რაზე მაქვს საუბარი შესაბამისად. მაგრამ მე ხა შევეცდები ეს თქვენი თეორიული მასალა უფრო სხვა კუთხით დაგანახოთ, სხვანაირად აგიხსნათ ვიზუალური მასალით მათ შორის და კითხვები თუ გაგიჩნდებათ რაიმე ამ კითხვებსაც ხადია ვუპასუხებ, ხო? და აქვე შეგახსენებთ, ეს არის მეორე ნაწილი დაგეგმილი ლაივების, სულ 6 ლაივი იქნება საფრანგეთის დიდი რევოლუციის თემაზე, საკითხებზე, და ეს განრიგს გამოვაქვეყნებთ ისევ ლაივის დასრულების შემდეგ, ისეც გამოქვეყნებული გვაქვს, მაგრამ გამეორებისთვის, ხო? ბევრს აღარ მოგაცდენთ, ეს სიმღერა რითიც ვიწებ ხოლმე ზოგადად ლაივს, ყოველთვის რაღაც ახლოა თემასთან და ეს ისე არ ვთავ ხოლმე უმეტესწილად. Ну, დღევანდელი ლაივი სწორედ საფრანგეთს ეხება და ესაა მარსელიოზა წოდებული რუჟე დე ლილის სიმღერა, რომელსაც ძალიან მალე განვიხილავ. დღეს ამაზე შეხება არ გვექნება, მაგრამ ეს რაღაცა ლაიტ მოტივად გასდევს ზოგადად საფრანგეთის დიდ რევოლუციას და ცხადია, რომ ყურში უნდა გეჭდეთ, როგორც ასეთი, ხო? მაშასადამე ჩვენი დღევანდელი თემა, როგორც გითხარით, ეხება გამარჯობა, ეხება ძველ რეჟიმს, ანუ ეს ის ძველი რეჟიმია, რომელიც დამყარდა ლუი მე-14-ის მმართველობიდან ჯერ კიდევ და ფაქტობრივად გაგრძელდა მის თავმოვლებზე. დაიწყო ლუი მე-13-დან, ლუი მე-14-ის დროს განსაკუთრებულად აქტუალური იყო, ანუ შეიქმნა საფუძველი, შემდგომ უკვე ლუი მე-15-ე იყო ერთგვარი მანეკენი, რომელსაც მხოლოდ უვლიდნენ და გაზარდეს და გარდაიცვალა, და აი ეს ლუი მე-16-ე იყო უკვე პიკი აი ამ აბსოლუტიზმის მართლობისა, და შესაბამისად აბსოლუტიზმი ეწოდება ძველ რეჟიმად, იწოდება ძველ რეჟიმად, ანუ რას გულისხმობ, ეს ძველი რეჟიმი არის იგივე აბსოლუტიზმი. აბსოლუტიზმად უწოდეს იმიტომ, რომ იყო რაღაცა მოძველებული სამ მართველს გადატანილი უკვე მართლობის ფორმა, რომელიც იყო დრომოჭმული, სჭირდებოდა გაახლება საფრანგეთს, ახალი მართლობის ფორმა უნდოდა და იკვრებოდა მარყუჟი, რასაც რევოლუცია ეწოდა. და ფაქტობრივად ეს თვითონ რევოლუცია, ხო, ნასესხებია
ასტრონომიიდან რევოლუცია უკუქცევა შემოbrunებას ნიშნავს. ანუ რაღაც ფაქტობრივად ძველი რეჟიმის სიმბოლო, როგორც ასეთი ლუი მე-14-ეა, ხო? და თვითონ ლუი მე-14-ის შემდეგ უშუალო ჩვენ შეხება გვექნება დღეს ლუი მე-16-ის დროს, ლუი მე-16-ეზე, რომელიც უშუალოდ მომსწრე გახდა ამ ამბოხების, რომელიც 1789 წლის 14 აპრილს ერთ-ერთი ამბოხების დროს მან წარმოთქვა, რომ ეს ამბოხება, მაგრამ მისმა ერთ-ერთმა ჰერცოგმა როშფუკო ლიანკურმა მას უთხრა, რომ ეს ამბოხება აღარ იყო და ეს იყო რევოლუცია, და ფაქტობრივად აქედან 14 აპრილიდან შეიძლება ითქვას, რომ დაიწყო რაღაცა თვლის წერტილი რევოლუციის უშუალო მოქმედების, ანუ აქტუალური აქტიური ფაზისა. მაგრამ თვითონ რევოლუცია ცხადია, რევოლუცია და ამ რევოლუციამდე მისასვლელი გზა ჩვენ განვიხილეთ წინაზე რა იყო ამის მიზეზები და დღესაც გარკვეულწილად შევეხებით, ხო? მე მინდა გითხრათ, რომ ფაქტობრივად ამ რევოლუციებმა სრულიად ახალი რაღაც შექმნა. მე მაინტერესებს ესე თუ სწორად ხედავთ და ასე ხომ არ სჯობს, რომ უყურო თქვენს იმას lives. ფაქტობრივად დღეს როგორც გითხარით, რაზეც უნდა ვისაუბროთ, ესა ძველი რეჟიმი, იგივე აბსოლუტიზმი როგორც გითხარით, და აი ამ ძველ რეჟიმს ახასიათებს ორი მიმართულება, რამაც უფრო დააჩქარა აი ამ ძველი რეჟიმის დასრულება, და ეს იყო უშუალოდ განმანათლებლობის იდეები, რამაც ხელი შეუწყო და ეს საფრანგეთის დიდი რევოლუცია განავითარა, და მეორე იყო ამერიკული რევოლუცია, რამაც ფაქტობრივად სრულიად ახალ სტადიაში აიყვანა საფრანგეთის დიდი რევოლუციის მონაწილე ადამიანები. ანუ სჯობია, რომ ესე იყოს, ხო? კი ბატონო, მაშინ ესე გავაკეთებ ისე. ანუ სჯობია მოვაბრუნო. ესე, ხო? კარგი, კარგი, დაკტანჯეთ, მაგრამ არა უშვარს. მოკლედ ისე ისე იყო, როგორც ტრადიციულად ვაკეთებდი ხოლმე. მოკლედ მინდა ისე ერთხელ ხაზი გავსვა, ანუ ძველი რეჟიმი მაშასადამე არის იგივე აბსოლუტიზმი და ამის გამავითარებელი გახდა ორი პრეცედენტი: განმათლებლობის იდეები და მეორე არის ამერიკული რევოლუცია, როგორც გითხარით. და ფაქტობრივად ეს რევოლუცია პირველად ახსენეს ეს სიტყვა სახელოვანი რევოლუციის სახელთა შესული ისტორიაში 1688 წელს, როცა უშუალოდ ინგლისში გამოიყენეს და სახელოვანი რევოლუცია უწოდეს ერთ-ერთ აჯანყებას, ხო? ეს თვითონ გახდათ ისევ შეგახსენებთ ლუი მე-14, რომელიც არის ძველი რეჟიმის სიმბოლო, და რომ არა ლუი მე-14 შესაბამისად ძველი რეჟიმიც არ იქნებოდა, ხო? ანუ ძველ რეჟიმს ეწოდა აბსოლუტიზმი იგივე, და ფაქტობრივად მისი სიმბოლო ლუი მე-14 იწყებს დამხობას, მისი გამგზელებლები ვინც იყვნენ და ეს ვინ იყო? ეს იყო ლუი მე-16, რომელმაც ფაქტობრივად უკვე რომლის მმართველობის დროსაც ფაქტობრივად პიკზე მივიდა ეს აბსოლუტიზმი, და ხალხი უკვე ვეღარ ეგუებოდა მათ ასეთ უმაქნის ქმედებებს. კერძოდ რა იგულისხმება, ამაში უფრო დეტალურად განვიხილავთ. ესეც გახლავთ ლუი მე-16, და ფაქტობრივად ამ პერიოდში საზოგადოება როგორ იყოფა, რა ნაწილებია ახასიათებს, ხო, რა ძირითადი შემადგენელი ძალა ვინ იყო ამ შემთხვევაში საზოგადოება. ეს იყო ძირითადად 98%, რომელიც უშუალოდ რევოლუციის დამწყებ ძალად ითვლება, და ფაქტ თვითონ რევოლუცია აქვე მე დაგიყავით, რას გულისხმობს. ანუ რევოლუციაში იგულისხმება საზოგადოება, რომელიც მთავარი ძალა იყო, ესა კულტურა, რომელიც უბრალოდ განადგურებული იყო, არანაირი კულტურა აღარ არსებობდა, და მეორე არის ეკონომიკა, რომელიც 100-200%-ით იყო თითქმის ყველაფერი გაძვირებული და აი ბოლო დონემდე გაუფასურებული, რაც კი შეიძლებოდა ლირა იგულისხმება ამ შემთხვევაში. ანუ რისი თქმა მინდა, ჩვენ თუ დავიწყეთ ლუი მე-14-ის მმართველობიდან აბსოლუტისტური მონარქიის დამყარება, მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ისეთი რთული ფონი, როგორც ლუი მე-16-ის მმართველობისას.
ლუი მე-15-ს არ ვიძახი, იმიტომ რომ ის მხოლოდ იყო ფორმალურად იმ მართლობის გამგზელებელი და როგორც გითხარით, მანეკენის თვისება ჰქონდა მას მინიჭებული ფაქტობრივად. აი ლუი მე-16-ის დროს ეს კრიზისი განსაკუთრებულად გამოიკვეთა და ფაქტობრივად დაიწყო რევოლუცია 1789 წლის 14 აპრილს, როცა თვითონ ლუი მე-16-ე მას ამბოხებად მიიჩნია, მაგრამ ისმა герцоგმა თქვა, რომ ეს უკვე რევოლუცია იყო. და ასეთი ამბოხება არ იყო ერთი, ეს იყო ძალიან ბევრი და მრავალი და ფაქტობრივად ამას მოჰყვა უკვე საზოგადოების კულტურისა და ეკონომიკის ყველაზე დაბალ ნიშნულამდე ჩამოყვანა. საზოგადოების რა კუთხით, რომ ხალხი გაუბედურდა, კულტურის რა კუთხით, რომ აღარ ექცეოდა არც ერთ სფეროს ყურადღება, გარდა მეფის მუცლისა, განვითარებისა და გადიდებისა, და ფაქტობრივად ეკონომიკა ხო საერთოდ განადგურებული იყო. ხო, ტრადიციულად ახლა მინდა გაჩვენოთ, რომ საფრანგეთის დიდ რევოლუციას ყოფენ შემდეგნაირად. ესაა ჯერ 1789 წლის 14 აპრილიდან მიდრე 1799 წლებში მოვლენები, ესაა ვიწრო გაგებით საფრანგეთის დიდი რევოლუცია, და ფართო გაგებით არის მისი ნაპოლეონ ბონაპარტის მმართველობის პერიოდი, რომელიც 1799 წლიდან იწყება და 1815 წლამდე გრძელდება. თუმცა მე ამას ესე ვყოფ ხოლმე 1789, რომელიც დასაწყისია, ეს შემდგომ მივდივართ უკვე იაკობინელთა მმართველობაზე, დიქტატურის დამყარებაზე და აი აქედან უკვე გადავდივართ დასასრულზე. ესა პირველი სამი ფაზა, როგორც ასე და მეორე სამი ფაზა უკვე ნაპოლეონის მმართველობას აქვს. ანუ ესა ვიწრო გაგება საფრანგეთის მიმდინარე რევოლუციებისა და ესა ფართო გაგება საფრანგეთის რევოლუციებისა. ხო, შესაბამისად ორივე უნდა დაიმახსოვროთ და ფაქტობრივად მთლიანად ლაიტმოტივად რომ გავალოთ დროის ხაზი, ეს იქნება 1799 წლიდან ვიდრე 1815 წლამდე. ფაქტობრივად არის ევროპაში ძირეული მნიშვნელოვანი მოვლენები საფრანგეთში მიმდინარეობს კერძოდ, და საფრანგეთში მიმდინარე მოვლენებმა ძალიან ბევრ რაღაცას შეუწყო ხელი და ამას უფრო მოგვიანებით განვიხილავთ. ხო, და საფრანგეთის დიდ რევოლუციის შემდგომი ეტაპი არის იაკობინელთა მმართველობის ფორმა, დიქტატურული მმართველობა, რომელმაც, როგორც ხედავთ, აი ილუსტრაციაზეც გამოსახულია გილიოტინა, და მათმა დიქტატურამ ფაქტობრივად თავდაყირა დააყენა რაღაც ბრძოლით მოპოვებული რევოლუცია, რომელიც 1789 წლიდან დაიწყო. და ეს, რა ქვია, იაკობინელთა დიქტატურა იყო ახალი რაღაც ეტაპის დასაწყისი, რასაც შემდგომში ისევ დამხობა დასჭირდა, და ფაქტობრივად იაკობინელებმა ხელმეორე დაიყვანეს, ზოგი გარდაცვლილი ხელმეორედ მოაჭრეს თავები გილიოტინაზე, იმდენად პოლიტიკა, იმდენად ჩურის მაძიებლური პოლიტიკა იყო და რაღაცა სხვა მიზანი აღარ ამოძრავებდა, ძირითადად იყო ძველი მართველი წრეების და დეპუტატების დასჭა და აღარ ფიქრობდნენ იმ კრიზისიდან გამოსვლაზე. ხო, აი დაუფიქრდით, მე ხშირად ვადარებ ხოლმე საფრანგეთის რევოლუციას დღევანდელ ჩვენ საქართველოს ყოფას და რაღაც კუთხე ძალიან ემთხვევა ხოლმე. ხო, ფაქტობრივად გავიგეთ, ეხლა კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ესე იგი საფრანგეთის დიდი რევოლუცია იყოფა სამ ნაწილად. ესაა პირველი 1789 წლიდან 99 წლამდე ვიწრო გაგება, როცა მიმდინარეობდა, და 99-დან 1815 წლამდე უკვე ნაპოლეონის მმართველობა. რაც შეეხება შუაში მე ჩაგმიმატეთ, ესაა იაკობინელთა მმართველობა, ესე იგი დასაწყისი მმართველობა, დიქტატურის დამყარება და შემდგომში უკვე ნაპოლეონის სამი დირექტორიის, ხუთი დირექტორიის მოსვლა და ნაპოლეონის ერთპიროვნული მმართველობა, რომელიც ისევ ფრანგი ხალხის მიერ იყო ფაქტობრივად არჩეული. ხო, რაც შეეხება საფრანგეთის საზოგადოება როგორ იყოფოდა, ესე იგი ეს იყო შემდეგი: სასულიერო წოდება, იგივე კლერუსი, რომელიც მოსახლეობის დაახლოებით 0.5% შეადგენდა, და ეს სასულიერო წოდება დაახლოებით 130.000 კაცამდე მერყეობდა. აი ეს კლერუსი, რომელიც ერთ-ერთ ფუფუნების წოდებად ითვლებოდა და სწორედ ეს წოდება ფლანგავდა საფრანგეთის ეკონომიკის უმეტესობას. შემდეგი იყო უშუალოდ თავადაზნაურობა, რომელიც დაახლოებით
350.000 კაცი იყო და ის შეადგენდა უკვე 1% მთლიანი მოსახლეობისა, რაც კი არსებობდა საფრანგეთში და ცხოვრობდა, და შემდეგი არის უკვე პრივილეგირებული წოდებები, დაახლოებით 27 მილიონზე მეტი, ახლა ის ასაცილო 27 მილიონი, 98% ასე უმაქნისი ფენა, თუმცა აქ 98%-დან აი ყველაზე ღატაკი მცირე ბურჟუაზია იყო 40-45%, დანარჩენს უკვე განვიხილავთ, იყო უკვე მესამე წოდება, რომელზეც ეყრდნობოდა აი ეს ორი წოდება, ხო? კლერუსი, იგივე სასულიერო წოდება და თავადაზნაურობა უშუალოდ აი ამას ხელს რომ უშვერს, ამორს ფაქტობრივად გააღატაკა მათმა აი ამ ორი წოდების შენახვა მეს უკანასკნელი, ხო? ეხლა რაც შეეხება, მოდი გადავინაცვლოთ უშუალოდ შემდეგ ერთი წუთით. მინდა რომ გადავწიო ესე. ხო. ხო. ფაქტობრივად ეხლა უყურეთ რა მოხდა. აი ეს შემდეგი წოდებები, რომლებიც მე ჩამოგითვალეთ, არის პრივილეგირებული წოდება, რომელიც იყო უშუალოდ მესამე წოდება, გლეხობა, რომელიც თავის ხრივ იყოფოდა კიდევ სამ ფენად. ეს იყო მსხვილი ბურჟუაზია, ბანკირები, ეგრეთ წოდებული გამომსყიდველები, მსხვილი ვაჭრები, ადვოკატები, ჟურნალისტები, ექიმები შედიოდნენ და მაღალი მოხელეები იყვნენ, აი ესენი იყვნენ მსხვილი ბურჟუაზიის წევრები, რომლებიც არც ისე ცუდად არ ცხოვრობდნენ და მთლად გაღატაკებულები არ იყვნენ, განსხვავებით საშუალო ბურჟუაზიისაგან, რომლებიც იყვნენ ხელოსნები და მოვაჭრეები, და ძირითადად მათი საქმიანობა იყო იმის გამომუშავება, რაც უნდა ეჭამათ დაახლოებით პირველ და მეორე წოდებას, და მესამე იყო ყველაზე დაბალი გაღატაკებული ფენა, რომელიც როგორც გითხარით შეადგენდა 40-45%. ესენი იყვნენ ქალაქის ღარიბი ფენა, მანუფაქტურის მუშები, სოციალური სტატუსის მქონე მაწანწარები, მათხოვრები, შეშიშა და წყლის დამტარებლები, და აი ესენი არიან ზუსტად ის ღატაკი ფენები. მას შესაძამე მცირე მსხვილი ბურჟუაზია, ბანკირები და მისთანანი, შემდეგ იყვნენ საშუალო ბურჟუაზიის წევრები და მცირე ბურჟუაზიის წევრები, რომელიც ფაქტობრივად ვალდებული იყო შეენახა ის ორი წოდება, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, აი ეს ორი წოდება, რომელიც იყო თავადაზნაურობა და კლერუსი, ხო? ეხლა ძალიან საინტერესო რაღაც ხდება. კიდევ რა იყო ამ კრიზისების გამომხატველი? ესე იგი, მაგალითად, სტრასბურგის არქიეპისკოპოსის წლიური შემოსავალი აი ამ პერიოდში იყო 1 მილიონი ლირა, იმ დროს როცა ჩვეულებრივი აბატი სასულიერო მღვდლის საშუალო წლიური შემოსავალი დაახლოებით 1000 ლირამდე ჭარბობდა. ანუ 1 მილიონი ლირიდან ფაქტობრივად 1000 ლირამდე ძალიან დიდი განსხვავებაა, და ეხლა წარმოიდგინეთ რა დიდი ოდენობით ფულის გათეთრება ხდებოდა პირდაპირ იმ ნიშნულობით, ხო? და ფაქტობრივად აბატი და არქიეპისკოპოს შორის ძალიან დიდი განსხვავება იყო, და ეს ქონებრივი დიფერენციაცია და განდგომა ფენების დაყოფა არა მარტო მესამე წოდებაში იყო, არამედ ამ ორ წოდებაშიც იყო დაყოფილი. ხო? და კიდევ უნდა აღინიშნოს ისიც, რომ აი ეს არქიეპისკოპოსი თუნდაც ამის გარდა კიდევ 135-დან დაახლოებით 140-მდე ეპისკოპოსი, როგორც მღვდელი, ანუ სასულიერო წოდების წევრი იყო, ამავდროულად იგი იყო თავადი. ანუ მას პრივილეგია, ეპისკოპოს პრივილეგია, თავადობა, აზნაურობა ناقიდი ჰქონდა ფულით. რატო არ ექნებოდა ახლა 1 მილიონი ლირა თუ გაქვს წერტაში შემოსავალი, იყიდიდი ყველაფერს, ხო? პრეზიდენტსაც იყიდიდი, არქიეპისკოპოსი და ასე შემდეგ, და ეს ასე ცხდებოდა ფაქტობრივად. და ეს იყო ის მინი რაოდენობა, რაც ეპისკოპოსებისა, რომლებიც ორივე თანამდებობას იკავებდნენ, როგორც აზნაურობის თავადები იყვნენ და ამავდროულად ეპისკოპოსები, ან სასულიერო წოდების მასე ემყარებოდა, ხო? რაც შეეხება თავადაზნაურობა,
რომელიც ასევე იყოფოდა ფენებად, ეს იყო თავადაზნაურობა, დაშნის აზნაურები, რომლებიც წარმომავლობით იყვნენ აზნაურები, მაგრამ რა პრობლემა იყო, თუ ფული გქონდა, შენ შეგეძლო გეყიდა ეს პრივილეგია მანტიის აზნაურს, რომელსაც არანაირი დამსახურება არ ჰქონდა არავის წინაშე, გეყიდა დაშნის აზნაურობა, ანუ ეს პრივილეგია თავადობა გეყიდა ფულით, შეგიძლია პარლამენტარობა გეყიდა ფეოდალობა, ну феодалობა უფრო ძველი ტერმინია ამ შემთხვევაში, მაგრამ პრეზიდენტობა შეგეძლო გეყიდა და ეს ყველაფერი ქმნიდა უკვე რაღაცა უაზროვას, რა წარმოიდგინე პრეზიდენტობა რო იყიდო. და ყველაზე მთავარი რაც ამ ორ ფენას გააჩნდა, იყო ის, რომ ეს ორივე ფენა კლერუსიც და სასულიერო წოდებაც და თავადაზნაურობაც გათავისუფლებული იყო გადასახადებისგან, ანუ რისგან? მათ არანაირი ჩამოჭრილი თანხა არ ჰქონდათ, არაფერს არ იხდიდნენ და ვინმე თუ რამე შემოსწირავდა ეპისკოპოს, ისიც თავისთვის ხარდებოდა და ვინ მეფე რასაც უხდიდა, ისიც თავისი იყო და არავის არაფერს არ უხდიდა, მხოლოდ საკუთარ თავს და საკუთარ განებირობაზე ფიქრობდა. როდის ეს ყველაფერი პირველ ეტაპზე, ეს რაც გაჩვენეთ 1789 წელს, ასეთი სიტუაცია ეხა და ნუ ამას მოსახლეობა ძალიან გვიან მიხდა, მე წინა ლაივში აღვნიშნე, რომ ეხა მაშინ არ იყო ისეთი მედია საშუალებები, რომ ეს ყველაფერი სწრაფად გაგიგო, რა როგორი ფუფუნები ცხოვრობდა, ცხადი ამას გამგები პირებისაც გავრცელებდნენ, მაგრამ ეს ყველაფერი დროის ფონზე ძალიან გაიწელა და აგერ სამ მონარქს გადასწუდა ხო აბსოლუტიზმი და ფუფუნება, ეს იყო ლუი მე-13 და ჟე მე-4 მონარქი, ლუი მე-14, ლუი მე-15 და ლუი მე-16, ხო, რომლებმაც ასე იცხოვრეს. რამ გამოიწვია ეხა ეს რეჟიმის დასასრული, ახლა განვიხილავთ, ეს იყო უშუალოდ ფინანსთა მინისტრი ნეკერის მიერ გამოქვეყნებული ეკონომიკური მდგომარეობა საფრანგეთის. რა მდგომარეობაში იყო ეს? 1788 წელს მოხდა. ფინანსთა მინისტრმა ნეკერმა, მინდა გითხრათ, რომ ფინანსთა მინისტრები ძალიან ბევრი ყავდა ლუი მე-14-ს, აი ძალიან ბევრი, ხან ერთი გადადგებოდა, ანუ მეფე არ იცვლებოდა, მაგრამ ფინანსთა მინისტრს დააბრალებდნენ, გადადგებოდა, მერე სხვა მოვიდოდა, იმას დააბრალებდნენ, გადადგებოდა. რა იყო ეხა ძირითადი ფინანსური კრახი, რამაც საბოლოო ჯამში ძველი რეჟიმი დაასრულა? ნეკერმა 1788 წელს ფინანსების გენერალურმა კონტროლიორმა, მოდი ასე ვთქვათ, ნეკერმა გამოაქვეყნა ფინანსური ანგარიში, რითაც პირველად აბსოლუტიზმის ისტორიაში საჯარო გახდა სახელმწიფო ბიუჯეტი და ამასთან ერთად გამოაშკარავდა, რომ სახელმწიფო გაკოტრების ზღვარზე იყო ფაქტობრივად. ეხა რამ გამოიწვია ეს გაკოტრება? პირველი, я к чему гицерт, то тქვენ შეგიძლიათ ეს მიზეზები ან დასკრინოთ ლაივი, ან რა ვიცი, შემდგომში ხალხლა უყუროთ, ან დაიმახსოვროთ. უამრავი ომი, ეს იყო ესპანური მემკვიდრეობისათვის, ავსტრიული მემკვიდრეობისათვის, შვიწლიანი ომი, ამავდროულად ამერიკული კოლონიების დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა, სამხედრო მხარდაჭერა, ანუ კოლონიებს საფრანგეთი მხარს იმიტომ უჭერდა, რომ იქ იქნება რაღაცა მიეცათ მათ და საფრანგეთს შემოსავალი ექნებოდა. ცხადი, ახლა დიდი ბრიტანეთი ყველაზე დიდი იმპერია, რამდენ შემოსავალს იღებდა ხო კოლონიებისგან და ასე უნდოდა საფრანგეთსაც, მაგრამ ამისი ძალა აღარ ჰქონდა და იმის ფონზე, რაც აი უამრავი ომი ჰქონდა, ესპანური მემკვიდრეობა ჯერ კიდევ 1714 და ასე შემდეგ. მეორე რაც ყველაზე მთავარი იყო ჩემი აზრით, ესა სამეფო კარის და სამეფო ოჯახის ზღვარს გადასული ფუფუნება, რამაც ფინანსური კრახი გამოიწვია. კერძოდ ესა მეფემზის მემკვიდრის, მეფემზეზე აღარაფერს აღარ ვიძახი ლუი მე-14-ზე, მეფემზის მემკვიდრის ლუი მე-15-ის პირდაპირ სიამოვნება და ამას ადასტურებს მის მიერ წარმოთქმული ეს სიტყვები: ჩვენ ვიყოთ კარგად და ჩვენ შემდეგ ყველაფერი წყალსაც წაუღია. და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებდა აბსოლუტიზმის როგორც მართლობის უსუსურობას, მითუმეტეს აი ამ 18 საუკუნეში. უკვე შემდეგი იყო უკვე პირველი მეორე წოდების მთლიანად გათავისუფლება გადასახადებისაგან. ეს იყო პირველი რიგში არაეფექტური საგადასახადო პოლიტიკა და სისტემა და თვითონ აბსოლუტიზმი იყო იმდენად არამდგრადი რაღაც მართლობის ფორმა, რომ როგორც გითხარით, იყო მხოლოდ აი ეს ორი ფენა, რომელიც აქ ამაქვს მე დაწერილი, აი ამათი
გამოკვება სამი თაობის მანძილზე და როგორც გითხარით, ამას შეეწირა ფინანსთა მინისტრი ნეკერი თავდაპირველად, შემდეგ შეეწირა თვითონ ფიზიოკრატი, ფინანსთა მინისტრი ლუი მე-16-ის, ესეც ფინანსთა მინისტრი იყო ტიურგო, ესაა თვითონ ტიურგო, აგერ ნეკერი, ერთი მეორე, ხო? და ფაქტობრივად რა არის გამოსავალი? ვერაფერი ვერ ხდებოდა, ხო? და მეფეს არწმუნებდა, ვინ აღარ არწმუნებდა, მოდი მოვიწვიოთ პარლამენტი. მაგრამ ამას თავი დავანებოთ, მეფეს მაინც არ უნდოდა ზოგადად პარლამენტის მოწვევა და მისი მიზანი იყო რა? რომ რამენაირად შეენარჩუნებინა ძალაუფლება, მაგრამ ნუ ამ ყველაფერმა სიტუაცია ვეღარ შეაჩერა. ეს იყო 1787-88 წლებში, მოუსავლიანი წლები იყო. ფაქტობრივად მოხდა მთელი რიგი ბუნებრივი კატასტროფები, გახმა, გადახმა ყველაფერი მიწა და ვერანდა მოსავალი, რაც კვებისთვის იყო საჭირო, ვერ მიიღო საფრანგეთმა. მოსახლეობაში დაიწყო შიმშილი. ამას შემდეგ მოყვა 87 და 88 წლებში დიდი წყალდიდობები, რამაც მთლიანად წალეკა ყველაფერი. შემდეგ უკვე 1788 წლის ზამთარში უჩვეულო ძლიერი ყინვა, რამაც მთლიანად მოსპოდა, გაანადგურა არსებული რესურსი, რაც გადანახული ჰქონდა სახელმწიფოს. ამან დაამძიმა სამეურნეო კრიზისი, ფაქტობრივად შეწყდა მეურნეობის განვითარება და დამუშავება რაიმე მიწის, დაიწყო შიმშილობა. ცხადი აი მიყვა პირდაპირ, ნახეთ როგორ მიყვა. ეს მოხდა, ხორბალის ფასი ცხადია გაიზრდებოდა, ეხა არაფერი რო აღარ გაქვს სახელმწიფოში, გაზრდი დაადებ ფულით, გაძვირე 100%, 200% გაზრდი და ამას ცხადია მოხდებოდა შემდგომ უკვე ამბოხებები და ვისთან მივიდოდნენ, თუ გამოიცნობთ რაღა გამოსაცნობია, ეს იყო აღარც ფინანსთა მინისტრი, აღარც მეფის საჭმლის გამკეთებელი, აღარც მეფის მზარეული, ეს იქნებოდა თვითონ ვინ? ლუი მე-16, რომელიც ამ ყველაფრის სათავეში იდგა და ცხადია ამ ყველაფერს ან გამოასწორებდა თავისი გონებით, რომელიც ჰქონდა, ან კიდე, ნუ ცხადია, დაიწყებოდა დიდი რევოლუცია და დაიწყო კიდე, ხო? რეალურად ხალხს პირველი მიზეზი, რატომაც ხალხი უკმაყოფილო ხდება, ეს დოქტრინა ერთგვარი არის ის, რომ როცა ხალხს შია, თავარი არ შიოდეს. აი წარმოიდგინე, თუ ხალხს შია, იქ იწყება რევოლუცია. ნებისმიერ სახელმწიფოში, ეს არ არის საფრანგეთი, ნებისმიერ დღევანდელ მაგალითზეც, თუ ხალხს შია, იქ აი პიკზე მიიყვანს ბოლომდე და მერე უკვე ამას აღარ მოითმეს. ანუ თავარია კუჭი კონდეს ხას სავსე, შეიძლება ასე ითქვას, და მისი გონება აღარ იფიქრებს ზემოთ, რა ხდება, როგორ ცხოვრობს, რატო ცხოვრობს ის კარგად ჩემზე დემოკრატიულ საზოგადოებაში. და ეს არის მე-18 საუკუნე, ჩვენ 21-ზე საუბრობთ პირობითად. აქ მე-18-ა და მე-18-ში როგორც გითხარით, ძალიან გვიან მიხდა ხალხი ამას და ხალხმა დაიწყო შიმშილობა და აი ამბოხებებიც მიყვა ამ ყველაფერს და ცხადია რა იყო გამოსავალი თუ არა ერთი რაღაც. მეფე იმდენად დიახ, შევეხები ნაპოლეონის ბრძოლებსაც, განვიხილე, უბრალოდ მე გამოვაქვეყნებ გვერდზე აი ამ ნაწილებს, მე რამდენ ნაწილში უწევს ნაპოლეონი, მე მგონი მეხუთე ნაწილია, ამის შემდეგ მესამე, მეოთხე კიდე უნდა განვიხილოთ საფრანგეთზე. ძალიან დამოკლედ მაქვს, რომ დიდი ლაივები არ გამოვიდეს, ხო? ხო, ანუ აი ამ ყველაფრის გამოსწორების მიზეზი, მაგათ შედეგი რა უნდა ყოფილიყო, ხო? როგორ უნდა გამოსწორებულიყო ეს ყველაფერი? ცხადია მეფეს ამის საშუალებაც არ ჰქონდა, არც გონება ჰქონდა, არაფერი აღარ შეეძლო, უმდენად უმაქნისი რაღაც იყო ეს მეფე. და 70 წლიანი პაუზის შემდეგ ფაქტობრივად დათანხმდა ლუი მე-16, რომ მოეწვია დიდი შეკრება. ეს იყო გენერალური შტატები, ხო? რომლის შეხვედრაც მოხდა 1789 წლის 5 მაისს და ფაქტობრივად ესა ილუსტრაცია, კარგად დაიმახსოვრეთ, პირველი ილუსტრაცია, რომელიც გენერალური შტატების მოწვევას ნიშნავს. თუ მოგივიდათ ეს ილუსტრაცია, უნდა იცოდეთ, რომ ესა საფრანგეთში გენერალური შტატები და კიდევ ბევრი ილუსტრაცია, რაც გაჩვენეთ. აი ეს ყველა არის ილუსტრაცია. მოდი კიდევ ერთხელ გადავხედოთ. ფინანსთა მინისტრი ნეკერი, ტიურგო გახლავთ ეს, აი ესა სამი წოდება, კლერუსი, თავადაზნაურობა და
ბურჟუაზია, ესაა თვითონ იაკობინელთა დიქტატურა, ხო? ლუი მე-16, აქ ეთაც და ესეც და ესეც და ეს თვითონ არის ლუი მე-14, ხო? აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა, ნუ მოკლეა, ძალიან მოკლე დავყავ, იმიტომ რომ მოსასმენად არის კარგი, რაც ცოტახანი უსმენდა, გონებაც ითვისებს ამ ყველაფერს და მე უკვე რაც დიდება უკვე აზრი აღარ აქვს, მე თულაც საუბრობ ხოლმე, ნუ ეს ვერთობი ჩემთვის ცხადია. ხო. ცხადია, მე შემდეგი თემა უკვე მე როგორც მახსოვს, ხვალ გვაქვს დაგეგმილი უკვე ამის გაგრძელება, რა მოხდა უკვე, როგორ რომ მოიწვეს გენერალურ შტატები, როგორ გაგრძელდა და ამ ყველაფრის შემდეგ უკვე ფაქტობრივად მიუყვებით შემდეგ საკითხებს. კარგით, ახლა დაგემშვიდობები, თუ კითხვა გაქვთ რაიმე, შეგიძლიათ დამისვათ. თუ არა, მაშინ უშუალოდ შეხვდებით ხვალ ზუსტად 9 საათზე. კარგი, ახლა აი ამ სიმღერით დაგემშვიდობებით ისევ. მეგობრებო, კარგია რომ გამახსენდა. მოდი, სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ახლა გეტყვით, მინდოდა წამეკითხა მე თქვენთვის ერთ-ერთი წყარო, რომელიც ძალიან საინტერესო ჩავთვალე და ეხა გამახსენდა, უცბად კიდევ კარგი არ გავთი შელაები. რა არის მესამე წოდება ზოგადად? აი უფრო კარგად რომ გავაანალიზოთ, რას წარმოადგენდა მესამე წოდება, ხო? ეს იყო ნაწყვეტი გენერალური შტატების დეპუტატის მესამე წოდებიდან. ეს აბატი CAS-ი სახელგანთქმული წერილიდან და ამ წერილის მიზანი სავსებით ნათელია, ჩვენ სამი კითხვა გვაქვს დასასმელი. პირველი, რა არის მესამე წოდება? ყველაფერი, ყველაფერია მესამე წოდება. ანუ თავადაზნაურობა, თავის გლეხობით და ღატაკი ფენით არის ყველაფერი. რას წარმოადგენდა ისაქამდე პოლიტიკურ წყობაში? არაფერს. ანუ რას გულისხმობს ეს CAS-ი? არაფერს არ წარმოადგენდა, იმიტომ რომ ორი ფენა იყო პრივილეგირებული. და მესამე წოდება პირველი რაც თვით არის ყველაფერი და რას წარმოადგენდა? არაფერს. რას მოითხოვს იგი? ბოლოს და ბოლოს იქცეს რამეთ. აი თუ დაუკვირდები, ძალიან კარგი კითხვებია, რაც უნდა დაესვა იმდროინდელ ადამიანს, ხო? რას წარმოადგენ ჩვენ? რას წარმოადგენდით? არაფერს. და რა მოვითხოვოთ, ხო? და აქვე დავამატეთ, რა სჭირდება ერთს არსებობისა და აყვავებისათვის? კერძო საქმიანობა და საჯარო სამსახურები. კერძო საქმიანობის ყველა სახეობა 4 კლასად შეიძლება დაჯგუფდეს. ესაა პირველი ხელოსნობა, მეორე მრეწველობა, რომლის დანიშნულებაც ბუნებით ბოძებული სრულქმნა. მესამე არის წარმოებასა და მოხმარება შორის დგას უამრავი შუამავალი მოვაჭრე თუ ვაჭარი. მეოთხე არის ამას გარდა არსებობს სამეცნიერო და თავისუფალი პროფესიები, ასევე მსახურები. და ნუ მოკლედ ეს სამსახურები საზოგადოებას აკავშირებენ. ვინ ეწევა ამ სამსახურს? მესამე წოდება, ხო? რომ არა მესამე წოდება, ბურჟუაზიამ ვერაფერი ვერ იქნებოდა პირველ და მეორე წოდება, ხო? ნუ თუ კიდევ შეიძლება არსებობდეს ეჭვი იმის თაობაზე, რომ მესამე წოდებას უკლებლივ ყველაფერი აქვს იმისათვის, რომ სრულყოფილი ერი შეიქმნას. მაგრამ ის ძლიერი კაცია, რომელიც ცალი მკლავით ჯერ კიდევ დაბორკილიაო. ვინსე ამბობს CAS-ი? ესა ლუი მე-16 ძლიერი კაცია, ხო? ვერ ხდება, ჯერ რა ხდება და რა მოელის? და პრივილეგირებული წოდების გაუქმება ერთს არაფერს დააკლებს, პირიქით გაამდიდრებს. პრივილეგირებულ წოდებში იგულისხმება პირველი და მეორე წოდება, ხო? და ერთსაც წაგიკითხავთ, ესა ადვოკატი დანტონი, შემდგომ უკვე რევოლუციის ერთ-ერთი ლიდერი, ძველი რეჟიმის შესახებ რას ამბობს? ძველმა რეჟიმმა დიდი შეცდომა დაუშვა. მან მე კოლეჯ დიუ პლესი სტუდენტურ საერთო საცხოვრებელში აღმზარდა. მე იქ დიდი ბატონების გვერდით ვიყავ, ისინი ჩემ მეგობრები იყვნენ, ჩვენ მეგობრულად ცხოვრობდით. სწავლის დასრულების შემდეგ მე არაფერი მებადა, შეჭირვებულ სამსახურს ვეძებდი. პარიზის სასამართლოში მოხვედრა შეუძლებელი იყო, ამისათვის დიდი ძალისხმევა იყო საჭირო. სამხედრო კარიერის გზა ჩემთვის მოჭრილი იყო, რადგანაც არც თავადი ვარ დაბადებით და არც გავლენიანი მფარველი მყოლია. ეკლესიაც ვერ გახდებოდა ჩემი თავშესაფარი, თანამდებობას ვერ ვიყიდი, რადგან არც სუც ფულის წვრილი ერთეულია სუ არ გამაჩნდა.
კოლეჯის ძველმა მეგობრებმა ზურგი მაქციეს, ხოლო დიდი ხნის შემდეგ შევძელი ადვოკატის თანამდებობის ყიდვა. ადვოკატის თანამდებობის ყიდვა. ვიხასლოს ამას. ამასობაში რევოლუციაც დაიწყო. მე ისევე როგორც ყველა სხვა ჩემ ბეთქვეში მყოფი თავგამოდებით გადავეშვი რევოლუციის მორევში. ძველმა რეჟიმმა გვაიძულა ჩვენ ეს, რადგან განათლება ისე მოგვცა, რომ არ გაუხსნია ჩვენი ნიჭის გამოვლენის სარბიელი და ჩემს მსგავსად ყველა დანარჩენი ასევე გადაეშვა რევოლუციის ჭიდილში. აი ეს სიტყვებიც ცხადა და ამბობს, რომ ისეთი სიტუაცია იყო შექმნილი ამ დროს საფრანგეთში, რომ მესამე წოდება ფაქტორად იყო ღატაკი, არანაირი შემოსავალი არ ჰქონდა, ერთისუც არ ჰქონდა, ადვოკატზე ვიძახი, რომელსაც შემოსავალი არ ჰქონდა, ვერაფერს ვერ ყიდულობდა და ადვოკატიც ნაყიდი ჰქონდა. ადვოკატი გაგ ნაყიდი და ნასწავლი არ გაქვს, ხო? წარმოიდგინეთ რა სიტუაცია ექნებოდა საფრანგეთში, რა განუკითხაობა ექნებოდა და ვინც რამეს იტყოდა, როგორც გითხარით, ბასტილიის ციხეში მიდიოდა, ხო? პირქუს ციხეში, სადაც ფერების მიხედვით ანაწილებდნენ იმ სანდა მოხდარიყო. მოკლედ წავედი, ხო? ეხა დაგემშვიდობებ და ხვა შევხვდებით.